ლანა ჩალიგავა 26 წლის ორსულობის ასაკი 26 კვირა ცხოვრობს წალენჯიხაში ჰყავს მეუღლე ლერი მიქავა 29 წლის არის დროებით უმუშევარი სურს მოიგოს სასურველი პრიზი ლანასთვის მთავარია როგორც შოუში მონაწილეობა ასევე მოგება. მას აქვს თქვენი მხარდაჭერის იმედი. ლანა მოგმართავთ და ძალიან გთხოვთ მხარდაჭერას. იმედის კლინიკაში ლანა ჩალიგავას ექიმია ლიკა უაშვილი. Thank you.